Salam, amigo Gabriel. ეს ვისაუბრებთ ისე სვიჩინგზე, დღევანდელი თემა იქნება VTP პროტოკოლი. VTP არის VLAN Trunking პროტოკოლი. რამოდენიმე სიტყვით გეტყვით ცოტა თეორიას და მერე პრაქტიკაზე გადავალთ. რა არის VTP-ის ფუნქცია? მაგალითად, როგორც წინა პრაქტიკულზე გავაკეთეთ, ჩვენ თითო სვიჩზე შევქმენით 3-3 ვილანი. მოგვიწია ისე, რომ სათითაოდ ყველა სვიჩზე შეგვექმნა ვილანები, მაგრამ წარმოვიდგინოთ, ახლა გვაქვს მაგალითად ესეთი ორგანიზაცია, მაგალითად გვაქვს სუპერმარკეტების ქსელი, რომელსაც ექნება 100 ობიექტი, 200, 500 მაგალითად ქვეყნის მასშტაბით. ახლა წარმოიდგინეთ, თქვენ ამ კომპანიამ გადაწყვიტა 500 სვიჩის ყიდვა და თითო სვიჩზე გვექნება რამოდენიმე ვილანი, ხო? მაგალითად, იქ ვიდეოსთვის ცალკე ვილანი გვინდა, იქ რაღაც Wi-Fi-ისთვის ცალკე, პრინტერისთვის ცალკე, ანუ ვიტოქში ბევრი ვილანი გჭირდება, ანუ გჭირდება 10 ვილანი და ახლა წარმოიდგინეთ 500 სვიჩზე 10 ვილანის ცალკე და შეიძლება ვილანები მეტიც იყოს, 100-იც იყოს. ცალკე გაწერა ძალიან შრომატევადი საქმეც იქნება დამათანხმებით. სწორედ ამისთვის არსებობს VLAN Trunking პროტოკოლი, VTP პროტოკოლი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ერთ სვიჩზე, მაგალითად ამ შემთხვევაში ეს იყოს server switch-ი, რომელზეც ჩვენ შევქმნით ვილანებს და მერე ამ switch-ს, ესე ვთქვათ, მიუაბავთ, დაუკავშირებთ სხვა ყველა switch-ებს და ავტომატურად იგი გავრცელებს, იგი ასწავლის დანარჩენ switch-ებს ამ ვილანებს. დავიწყოთ პრაქტიკით და თან უფრო მარტივად მიხვდებით რაშია საქმე. n conf t, მოდი hostname უცებ, switch 1 იქნება ეს. და პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ, ეს არის switch-ებს შორის კავშირი აუცილებლად უნდა იყოს trunk-ი. წინააღმდეგ შემთხვევაში იცით, რომ თუ access კავშირი არის, მაშინ ტეგირებული ვილანები არ ტარდება. ეს წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ. თუ ტრანკია, მაშინ ტრანკს აქვს უპირატესობა, მას შეუძლია ტეგირებული ვილანები გაატაროს, ტეგირებული ფრეიმები გაატაროს უბრალოდ. პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ, ხო, ერთსაც გეტყვით, რომ თავიდან როცა switch-ს ვთავთ, ყუთიდან ვიღებთ, ყველა switch-ი თავის თავს წარმოიდგენს როგორც VTP სერვერად. ამისთვის შეგვიძლია ამ წერტილით ვნახოთ show VTP status. როგორც ხედავთ, ის ავტომატურად სერვერად წარმოიდგენს თავის თავს, ანუ ყველა switch-ზე ეგრეა. მაგრამ ერთი გვექნება სერვერი და დანარჩენები იქნებიან კლიენტები. ამ შემთხვევაში ეს switch 1 იყოს სერვერი. ესე იგი, პირველ რიგში VTP mode-ი გვექნება სერვერი. მეორე რაც გვჭირდება, ეს არის VTP domain-ი. და აქ სახელი, რაც გვინდა, ის შეგვიძლია დავარქვათ, ну, ამ შემთხვევაში იყოს მაგალითად Nika. VTP password, ну, ამ შემთხვევაში იყოს 123. რეკომენდაცია იქნება, რომ ასეთ მარტივი პაროლები არ გამოვიყენოთ, ეს უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის ასე მარტივი. და კიდე მთავარი VTP-ის ვერსია. იქნება VTP version 2. To show VTP status. Domain name Nika არის, mode server-ია და ну ჯერჯერობით ეს გვეყობა. და version 2. ახლა მოდი ამ switch-ზე ჯერ შევქნათ ვილანები. მაგალითად ვილან, ხო, ერთსაც გეტყვით, ბარემ show lan. ამ ბრძანებით ვნახულობთ იმ ვილანებს, რაც switch-მა იცის. ამ შემთხვევაში, როგორც წინაზეც გითხარით, ვილან 1 ეს ყველა switch-მა იცის და დეფოლტად ყველა switch-ის ყველა პორტი დეფოლტად არის პირველ ვილანში, აიერ როგორც ხედავთ, ყველა პორტი ჩაყრილია პირველ ვილანში. რაც შეეხება 1002, 1003, 1004 და 1005 ვილანებს, ესენი არ გამოიყენება, იმიტომ რომ სხვა, ანუ ტესტირების
რეჟიმისთვის არის განკუთვნილი და 1006-დან 4096-მდე უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ VTP ჩართულია. VTP თუ ჩართული არ არის, მხოლოდ გვაქვს უფლება გამოვიყენოთ 1-დან 1001-ის ჩათვლით. ამ შემთხვევაში შექმნათ ვილანები. ვილან 2. ვილან 2 იყოს მაგალითად IT-ის ვილანი. ვილან 3 იყოს name video exit. ვილან 4 იყოს მაგალითად ტელეფონისთვის VIP. და ვილან 5-იც მაგალითად იყოს ნუ რაღაც მარკეტინგისთვის. Ну, согласился, толсачинებისთვის და show plan. აი ნახეთ, ეს ვილანები აგერ ჩაიყარა. ახლა რასაც კიდევ ვაკეთებთ აუცილებლად ამ სვიჩებს შორის, ყველა სვიჩს შორის უნდა გავაკეთოთ ტრანკ კავშირი. ამისთვის შეგვიძლია ჩვენ ეს ინტერფეისები სათითაოდ ჩავსვათ ტრანკში ან რეინჯით, რეინჯ ბრძანებით შეგვიძლია ორივე ერთად ჩავსვათ. ამისთვის ვწერთ conf interface fast ethernet 01-ის ნაცვლად დავწერთ interface range fast ethernet 01-2. ამ შემთხვევაში ნახეთ, config interface range-ში ვართ უკვე, ანუ ამ ინტერფეისებში ორივეში ერთდროულად ვართ შესული. დავწერთ switchboard mode trunk. იარაღი არ გვინდა. ნუ რესტარტდება ამ შემთხვევაში პორტი და მე აიწევა ის. Exit. ამ switch-ზე ჩვენ ახლა დავასრულეთ. To write. ეს ვიცით რომ იგივეა რაც copy running config startup config იბძანება. ახლა გადმოვიდეთ მეორე სვიჩზე. და ჩავწვათ VTP domain-ში. Enable config hostname. Hostname ეს იქნება switch 2. Hostname switch 2. აბარ მამის ინტერფეისი წუწებ გავტრანგოთ. ეს არის 01. ინტერფეის 01 switch.trunk. და ახლა ჩავსვათ უკვე VTP domain-ში. ამ შემთხვევაში VTP mode. ამ შემთხვევაში ავირჩევთ კლიენტს, იმიტომ რომ ეს კლიენტი იქნება. ამან უნდა ისწავლოს აი ამ თავარი switch-დან ვედანები. შემდეგ VTP domain-ი ნიკა ესე ქვია ჩვენ VTP-ს VTP password 123 და VTP version 2. Exit. Show LAN. აი როგორც ხედავთ, ის ვილანები, რომლებიც ჩვენ switch 1-ს ვასწავლეთ, ავტომატურად ისწავლა ესე იგი switch 2-მაც. მაგრამ ახლა მთავარი და მნიშვნელოვანი კიდე რა არის? როდესაც switch-ს ვილანები აქვს VTP-დან ნასწავლი, ეს ვილანები ინახება მის RAM მეხსიერებაში, ანუ ოპერატიულ მეხსიერებაში და არ ინახება NVRAM-ში. ახლა რას ნიშნავს ეს? NVRAM-ში ჩაწერილი ინფორმაცია switch-ის restart-ის შემდეგაც ინახება. ხოლო RAM-ში რა ინფორმაციაც არის, restart-ის მერე არ ინახება. ამიტომ თუ ჩვენ ახლა switch-ს ჩვენ თუ დავაშორებთ სერვერს, ანუ AM კაბელს თუ ჩავხსნით, restart და დავარესტარტებთ, restart-ის მერე ამ switch-ს ეს ვილანები არ ეწოდინება, იმიტომ რომ RAM მეხსიერებაში ინახება VTP-ით ნასწავლი ვილანები. ხოლო ამის შემთხვევაში თუ დავარესტარტებთ, ვილანები მაინც იქნება, იმიტომ რომ ამაზე შეიქმნა ეს ვილანები და VTP-ის გარეშეც მან ეს ვილანები იცის. ახლა გადმოვიდეთ ამ switch-ზე და ვქნათ ესეთი რაღაც. Hostname switch 3 იყოს ეს. VTP-ს აქვს ასევე ესეთი ფუნქცია, შეგვიძლია ამ switch-ის, ანუ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ ამ switch-მა უბრალოდ გაატაროს ინფორმაცია ვილანების შესახებ, მაგრამ თვითონ არ ისწავლოს ეს ვილანები, ანუ VTP server-ში არ ჩაჯდეს, უბრალოდ იყოს და გაატაროს ინფორმაცია. აუცადოთ. ჯერ ინტერფეისები დავწიოთ ტრანკში. ინტერფეისი ახაც რეინჯით შეგვიძლია fast ethernet 01.2 switchboard mode run. Exit და VTP
ესე იგი, mode გვექნება ტრანსპარენტი. Transparent mode-ში მყოფი switch-ი ანუ VTP-ში მონაწილეობას არიღებს, ანუ არიღებს იმ დონეზე, რომ მან არ ისწავლოს ის ვილანები, თუმცა აქედან იქით ის ატარებს ამ ვილანების შესახებ ინფორმაციას. შესაბამისად, ახლა ამ switch-ს ჩვენ თუ domain-ში ჩავსვავთ, ეს არის მეოთხე switch-ი. Enable host name switch 4 და ის 4 ბრძანება. პირველი ეს არის VTP start VTP mode კლიენტი ამ შემთხვევაში VTP domain nika VTP password 123 და VTP version 2. ტრაგი გავაკეთეთ ხო? კი, ტრაგი გავაკეთეთ. ამიტომ ამან ახლა პირდაპირ უნდა ისწავლოს ეგ ვილანები. show plan კი ბატონო აგერ ეს ვილანები იცის და ამას როგორც გითხარით რახამ ტრანსპარენტ პოუჩია show plan brief ამან არ იცის იმიტომ რომ ჩვენ უთხარით რომ შენ ვილანებზე ინფორმაცია უბრალოდ გაატარე გადაეცი შემდგომ switch-ს და შენ არ ისწავლოს ამისად ამან იცის ეს ერთიანი და ეს კიდე VTP-ში VTP-სთან დაკავშირებით რა შეიძლება გითხრათ. VTP-ს აქვს კიდე pruning mode-ი, რომელსაც სამწუხაროდ packet tracer-ში ვერ დავტესტავ, თუმცა ორივე სიტყვით კეთვით. VTP pruning-ი თუ ჩართული არის switch-ზე, იგი broadcast traffic-ს არ გააგზავნის იმ ვილანის broadcast-ს არ გააგზავნის, რომელშიც არც ერთი პორტი არ აქვს. რას ნიშნავს ეს მაგალითად? ამ switch-მა არ იცის. მაგალითად ვილან 6 არ იცის. შესაბამისად ვილან 6-ისკენ წამოსულ ბროადკასტს იგი არ გააგზავნის. ასევე VTP-ზე იმის თქმა შეიძლება, რომ თუ ესე იგი, თუ ერთ VTP domain-ში არის რამოდენიმე VTP სერვერი, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ ითანამშრომლებენ ეს switch-ები ერთმანეთთან, უბრალოდ ეს revision დაჩვენებთ. აი ეს configuration revision-ი, რომელსაც უფრო მეტი ექნება, ის ასწავლის მეორეს. ვისაც ნაკლები ექნება, ის სერვერი მეორე სერვერს ვილანებს ვერ ასწავლის, თუმცა თვითონ შექმნის და წაშლის ვილანებს. ხო, კიდე მთავარი მომგონი გამომრჩა. Transparent mode-ში, რომელიც switch-იც არის, ამ switch-ის შეიძლება ვილანების შექმნა, მაგალითად. Okay. ვილან 15 და ან 16. ამ switch-ზე ჩვეულებრივ ამ ვილანებს ვქნით. მუშაობთან. აგერ არის, თუმცა ეს რახან transparent mode-ია და VTP-ში არიღებს მონაწილეობას, იგი არ გავრცელებს. ხო, ანუ იგი არ გავრცელებს ვილანებს სხვა switch-ებთან. და კიდენ არანაკლებ მნიშვნელოვანი, VTP-ის სერვერზე შეიძლება სერვერებზე შეიძლება ვილანების შექმნა და წაშლა, ტრანსპარენტებზეც შეიძლება ვილანების შექმნა და წაშლა, ოღონდ არ გავრცელდება ეს ვილანები, მხოლოდ მაგ switch-ზე იქნება და რაც შეეხება კლიენტებს არ აქვს უფლება ვილანი ან შექმნან ან წაშალონ ან რამე მოდიფიკაცია მას გაუკეთონ. მაგალითად, ვცადოთ, ეს არის show VTP status. ეს არის კლიენტ მოუჩი შესაბამისად კონტე plan 19. აი კი ბატონო შეცდომა, რომ კლიენტ მოუჩი ვილანების შექმნა არ შეგვიძლია. რაც შეეხება დავიდების პრინციპში ეს იყო. გვერდი აუცილებლად გამოიწერეთ და ვიდეო მოიწონეთ, იმიტომ რომ ეს არის მორიგი ვიდეოების ჩაწერის мотивация чемთვის ასე რომ არ დაიზაროთ, გამოიწეროთ გვერდი, მოიწონეთ ვიდეო და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. დაგემშვიდობებით.